Paso Ambrala Aurelebo. Dnes საღამოს ელოდებით კინოში 6 საათზე ფილმის ჩვენებაზე. გამარჯობა Ambrala Aurelebo. საღამოს 6 საათზე გებატიჟებით ფილმის ჩვენებაზე. დასწრებეთ ავსფალია. ბატონო გურამ, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო გურამ, საღამოს გებატიჟებით ფილმის ჩვენებაზე. დარბაზი. ის ეკრანი თქვენ გააკეთეთ ხელი? პენტი იყიდეთ ალბათ. ზოგ ქალაქში გადასარჩენიც კი არა გვაქვს არაფერი და აქ არის გადასარჩენიც. კი. ანუ ერთი ნაბიჯი წინ ხართ ახლა თქვენ მაგალითად ამბროლა ურთავ შედარებით რომ გააქვთ რაღაცა რაც თქვენ გადაარჩინოთ. Thank you.